მივიყურებთ ანალიტიკას. მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. ტრანსნაციონალურ კომპანიებს, რომლებიც საქართველოში გახსნიან მთავარ ოფისებს, ინოვაციურ ცენტრებს თუ ლაბორატორიებს, უნიკალური საგადასახადო შეღავათები ექნებათ. საგადასახადო კოდექსში ცვლილებების პროექტის მიხედვით საწარმოს, რომელიც ახორციელებს საქართველოს მთავრობის დადგენილებით განსაზღვრულ საქმიანობას, შეიძლება მიენიჭოს საერთაშორისო კომპანიის სტატუსი და გათავისუფლდეს დგგ-სგან მის მიერ საქართველოს ფარგლებს გარეთ მომსახურების გაწევისას, დაქირავებული პირისთვის ხელფასის გაცემისას, საშემოსავლო გადასახადის გადახდის წყაროსთან დაბეგრუს ვალდებულებისგან, ქონების საქართველოს მიწა გადასახადისგან, თუ ეს ქონება გამიზნული ან გამოიყენება საქართველოს მთავრობის დადგენილებით ნებადართული საქმიანობისთვის. უცხო ქვეყნის მოქალაქე ფიზიკური პირი, რომელიც მხოლოდ საქართველოს რეზიდენტია, არ დაიბეგრება საშემოსავლო გადასახადით საერთაშორისო კომპანიიდან დაქირავებით საქმიანობის შედეგად მიღებულ შემოსავალზე. საერთაშორისო კომპანია მოგების გადასახადით დაიბეგრება 5%-იანი განაკვეთით, ხოლო კომპანიის მიერ გაცემული დივიდენდი საერთოდ არ დაიბეგრება. საქართველოს მთავრობას ექნება უფლება დაადგინოს ისეთი ხარჯების ჩამონათვალი, რომლის საქართველოში გაწევის შემთხვევაში საერთაშორისო კომპანიას ექნება უფლება გადასახდელი მოგების გადასახადი შეამციროს ამ ხარჯის თანხის შესაბამისად გამოანგარიშებული მოგების გადასახადის ოდენობით. რა გამოცდილებას ეფუძნება ასეთი ტიპის ცვლილებები, რა კრიტერიუმების დაკმაყოფილების შემთხვევაში ისარ გაბლებენ კომპანიების საერთაშორისო კომპანიის სტატუსით და ამ და სხვა დეტალებს უკვე ფინანსთა მინისტრის მოადგილე ბატონ ლაშა ხუციშვილი აგვისნის პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონ ლაშა, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ბატონო ლაშა, პირველ რიგში გვითხარით, რა გამოცდილებას ეფუძნება კანონპროექტით დაანონსებული ცვლილებები, რომელიმე კონკრეტული ქვეყნის გამოცდილება შეისწავლეთ, თუ მოკლედ რას ეფუძნება ეს ცვლილებები, გისმენთ? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. უშუალოდ საგადასახადო კოდექსში წარდგენილი ცვლილებების პროექტი, რომელიც ითვალისწინებს საერთაშორისო კომპანიის სტატუსის შემოღებას საქართველოში და განსხვავებულ დაბეგვრის რეჟიმებს ასეთი კომპანიისთვის, აღნიშნულთან დაკავშირებით ჩვენს მიერ გაანალიზებული იქნა საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკები, ისეთი როგორიც არის მაგალითად სინგაპური, ჰონგ-კონგი, ასევე სხვა ფინანსური თუ ასე ვთქვათ მულტინაციონალური ცენტრები და შესაბამისად აი ამ ანალიზის საფუძველზე მოხდა შემუშავება ახალი ცვლილებებისა საგადასახადო კოდექსში, რომელზეც თქვენ უკვე ისაუბრეთ. აღნიშნული ცვლილებები, ესე ვთქვათ, მიმზიდველი იქნება იმ საერთაშორისო კომპანიებისთვის, რომლებიც ესე ვთქვათ არაერთ ქვეყანაში, მულტინაციონალურ კომპანიებისთვის, რომლებიც არაერთ ქვეყანაში ახორციელებენ სერვისის ექსპორტს. ესეთი კომპანიებისთვის უფრო კონკრეტულად თუ შეგვიძლია ვთქვათ, ვინ შეიძლება კვალიფიცირდებოდეს როგორც ესე ვთქვათ საერთაშორისო კომპანია? რა კრიტერიუმები უნდა დააკმაყოფილოს კომპანიამ იმისთვის, რომ ეს საერთაშორისო სტატუსი მიიღოს და შემდგომ უკვე ისარგებლოს აი ამ ცვლილებებით, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ? უმთავრესი კრიტერიუმი არის ის, რომ უშუალოდ ეს ესე ვთქვათ საგადასახადო რეჟიმი, იმისათვის რომ ეს საგადასახადო რეჟიმი უნდა იქნას გამოყენებული, აუცილებელი არის, რომ მას შემდეგ რაც კომპანია საქართველოში დარეგისტრირდება, ის სერვისებს აწვდიდეს საქართველოს ფარგლებს გარეთ, ანუ ესე ვთქვათ სერვისის ექსპორტის განმახორციელებელი იყოს ეს კომპანია, და ასევე აუცილებელია, რომ ესეთი ტიპის კომპანიას ორზე მეტ ესე ვთქვათ ქვეყანაში კონდეს ბიზნესის წარმოების გამოცდილება. დანარჩენი პირობები უშუალოდ იქნება ესე ვთქვათ წარმოდგენილი კანონქვემდებარე აქტის დონეზე და შესაბამისად კანონქვემდებარე აქტში გაიწერება კონკრეტული ესე ვთქვათ კრიტერიუმები, რა კრიტერიუმებსაც უნდა აკმაყოფილებდეს კომპანია. მთავარი კრიტერიუმი ეს არის, რომ ის კომპანია, რომელიც საქართველოში დარეგისტრირდება ამ სტატუსით, მას უნდა გააჩნდეს შესაძლებლობა, რომ ქვეყნიდან მომსახურების ექსპორტი განახორციელოს და მას უნდა ესე ვთქვათ გააჩნდეს ბიზნესი ორზე მეტ ესე ვთქვათ ქვეყანაში. კანონპროექტით გათვალისწინებული ცვლილებები შეეხებათ მხოლოდ იმ კომპანიებს, რომლებიც ახლად დარეგისტრირდებიან საქართველოში, თუ საქართველოში უკვე ესე ვთქვათ მუშა კომპანიებსაც, რომლებიც უკვე დარეგისტრირებულები არიან და საქმიანობენ უკვე დიდი ხანია?
ასე ვთქვათ, იმ შემთხვევაში თუ არსებობს კომპანია, რომელიც აღნიშნულ კრიტერიუმებს დააკმაყოფილებენ, აღნიშნულ ასე ვთქვათ კრიტერიუმების ფარგლებში შესაძლებელია, რომ კომპანიას ჰქონდეს წარმომადგენლობა, როგორც ასე ვთქვათ, როგორც საერთაშორისო კომპანიის სტატუსით, ასევე ცალკე იურიდიული პირი, რომელიც საქართველოში საქმიანობას ახორციელებს. თუმცა აქ მნიშვნელოვანია ის, რომ კომპანია, რომელიც ამ სტატუსს მიიღებს, საერთაშორისო კომპანიის სტატუსს, ის უნდა ეწეოდეს მხოლოდ ამ საქმიანობას, მომსახურების ექსპორტს უნდა ახორციელებდეს, ასე ვთქვათ, ქვეყნის გარეთ. შესაბამისად, უკვე არჩევანი უკვე კომპანიაზე თვითონ იქნება და ასე ვთქვათ, მინდობილი ის რა ფორმით მოხდება მისი რეგისტრაცია, არსებული კომპანიის სახით თუ ახალი კომპანიის ასე ვთქვათ, რეგისტრაციით. თუმცა მთავარი პირობა არის ის, რომ ეს კომპანია, რომელიც სტატუსს მიიღებს, არა აქვს მნიშვნელობა მანამდე სად იყო იგი რეგისტრირებული, უნდა ახორციელებდეს მომსახურების ასე ვთქვათ, ექსპორტს, ძალიან ასე ვთქვათ, მარტივად გასაგებ ენაზე, რომ ვთქვათ, მსოფლიოს მინიმუმ 2-3 ქვეყანაში. ან კონკრეტული მიმართულებები იქნება გამოყოფილი, აი დაუშვათ, რაც უფრო მეტად პრიორიტეტული შეიძლება იყოს ქვეყნისთვის ამ შემთხვევაში, თუ არა მხოლოდ მომსახურების ექსპორტი არის ის, ასე ვთქვათ, ვრცელი მიმართულება, რომელსაც ახლა თქვენ ხას უსვამთ? ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, კონკრეტული მიმართულებები, ასე ვთქვათ, გამოყოფილი არ იქნება. შესაძლებლობა იქნება, რომ ასე ვთქვათ, ყველა მიმართულებას, ყველა სექტორს შეეხოს, რომელიც ასე ვთქვათ, ამ დეფინიციაში შეიძლება, რომ ასე ვთქვათ, მოვიაზროთ. ამ შემთხვევაში უშუალოდ სექტორული მიდგომა არ იქნება განსაზღვრელი. მთავარი არის ის, რომ როგორც უკვე აღნიშნე, ეს იყოს მულტინაციონალური კომპანია, რომელიც ქვეყნის ფარგლებს გარეთ საქართველოდან გაიტანს მომსახურებას. და ჩემ ბოლო კითხვა იქნება ეს, თუმცა კითხვები ბევრია, მაგრამ დრო არითმენს. ამ გრაფაში, კანონპროექტის გავლენა ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილზე აღნიშნული არის, რომ კანონპროექტის მიღება არსებით გავლენას არ მოახდენს ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილზე. ანუ რამდენად სავარაუდოა, რომ ეს სწორი და რეალური გათვლა არის, როდესაც საგადასახადო შეღავათ ზე ვსაუბრობთ და დღგ-ის გადასახადზე, რომელიც ერთ-ერთი ბურჯი არის, ესე ვთქვათ, შემოსავლების კუთხით ბიუჯეტისთვის. და ამ შემთხვევაში კანონპროექტის, ასე ვთქვათ, განმარტებით ბარათში აღნიშნული არის, რომ არსებით გავლენას არ მოახდენს ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილზე და არც ხარჯვით ნაწილზე. პირველ რიგში უნდა აღნიშნო, რომ აღნიშნულ კანონპროექტში სხვა ცვლილებებიც არის წარმოდგენილი და შესაბამისად მთლიანი პაკეტთან მიმართებაში არის აღნიშნული დასკვნა გაკეთებული. რაც შეეხება უშუალოდ ამ ცვლილებებს, ამ ნაწილს, თქვენ იცით, რომ ესეთი კომპანიები საქართველოში დღესდღეობით არ ფუნქციონირებენ და შესაბამისად აქ რაიმე ტიპის, ასე ვთქვათ, ფინანსურ დანაკარგზე საბიუჯეტო ნაწილში საუბარი არ შეიძლება იყოს. პირიქით, ჩვენ ველოდებით, რომ საუბრობთ, უბრალოდ დავაკონკრეტებ, ბატონო ლაშა, საერთო კონტექსტზე, როდესაც საუბრობთ, არის რაიმე გამაწონასწორებელი მექანიზმები ჩადებული, თუ აი ეს რა იგულისხმეთ, რომ მთლიანობაში, ესე ვთქვათ, არსებით გავლენას სწორედ ამიტომ არ მოახდენსო? აღნიშნულ კანონპროექტთან მიმართებაში ამ კანონპროექტში არის კიდევ სხვა ცვლილებებიც. ეს არის ცვლილებების ერთი ნაწილი. თქვენ იცით, რომ ესე ვთქვათ, აღნიშნულ კანონპროექტში ასევე არის, ესე ვთქვათ, ჯარიმების ლიბერალიზაციის ნაწილი, რომელიც, ასე ვთქვათ, ცალკე პაკეტად გამოიყო და უკვე ძალაშია მთელი რიგი მიმართულებებით, უკვე ძალაშია ცვლილებები, რომელიც ითვალისწინებს საგადასახადო ჯარიმების შემცირებას, რიგ შემთხვევაში 2-ჯერ, რიგ შემთხვევაში 3-ჯერაც კი. ანუ საუბარი ამ შემთხვევაში სხვაგვარად იმაზე, რომ კონკრეტულ ამ პროექტთან მიმართებაში, რომელიც ეხება საერთაშორისო კომპანიის სტატუს, ამ ნაწილში ბიუჯეტში გავლენა საშემოსავლო ნაწილზე. კიდე უფრო დამაბნეველი იყო ჩემთვის თქვენი პასუხი, როდესაც, ანუ ესე ვთქვათ, კიდევ ლიბერალიზაცია არის დაგეგმილი და მაინც ესე ვთქვათ, ეს არ აისახება არსებითად ბიუჯეტის შემოსავლებზე. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო ლაშა, ეს იყო ლაშა ხუციშვილი. ორი სიტყვით თუ შემიძლია
რეპლიკა შესაძლებელია რომ გავმარტოთ. გაძლევთ რეპლიკის უფლება. შესაძლებელია რომ გავმარტოთ ჯარიმების ნაწილზე. ამ შემთხვევაში საუბარი რაზეა რომ ჯარიმების ახალი ცვლილებები რომელიც უკვე ძალაშია როგორც უკვე მოგახსენეთ ითვალისწინებს ეს თქვა შემცირებას ჯარიმო სანქციების და ეს აღნიშნული ეს თქვა ჯარიმები არ არის ბიუჯეტის ეს თქვა მიზანი და არც საშუალება ბიუჯეტის დამატებით შემოსავლების მიღების ჯარიმების ოდენობის ეს თქვა ზღვარი განისაზღვრება იმის დამიხედვით თუ რა ადმინისტრირების რა განვითარების ეტაპზე არის საგადასახადო ორგანოები შესაბამისად იმისთვის რომ ეფექტურად მოხდეს პრევენცია გადასახადის თავის არიდებისთვის ამ ეტაპზე ჩავთვალოთ რომ ჩვენ ვართ თქვა ეს თქვა მიღწეული განვითარების იმ ეტაპს რომ შესაძლებელია ჯარიმების შემცირება მთელი რიგი მიმართულებით და ეს უკვე განხორციელდა წარმატებებს გისურვებთ ლაშა ხუციშვილი ფინანსთა მინისტრის მოადგილე იყო ჩვენთან ერთად დიდი მადლობა მას კიდევ ერთხელ მისი დროისთვის საპენსიო ფონდში გუშინდელი მდგომარეობით 41 მილიონი ლარი აკუმულირებული და თანხა კომერციულ ბანკებში ნომინალური მფლობელობის ანგარიშებზე ინახება რაც იმას ნიშნავს რომ მას სარგებელი არ ერიცხება რადგან ხუთწევრიანი საინვესტიციო საბჭო რომელმაც შემდეგ საინვესტიციო პოლიტიკა უნდა განსაზღვროს დაკომპლექტებული არ არის საინვესტიციო სააგენტოში რომელსაც ლევან სურგულაძე ხელმძღვანელობს ჩვენ საინფორმაციო სააგენტოს BMG-ს უთხრეს რომ საინვესტიციო საბჭოს წევრების ანაზღაურებისთვის საკმაოდ თანხის აკუმულირებამდე დამატებითი ხარჯის გაწევა არ არის რელევანტური. გამოდის, ჩვენს მიერ დაზოგილ ფულს ამ ეტაპზე სარგებელი ვერ დაერიცხება. რამდენი თვე შეიძლება გაგრძელდეს ასე და ნიშნავს თუ არა ეს ყველაფერი იმას, რომ რეფორმა მოუმზადებლად დაიწყო. მთელ არა გელანტია მოისმინა როგორც პოლიტიკოსების ისე ანალიტიკოსების შეფასებებით და სწორედ ის შეგვიჯამებს ახლა ამ მოსაზრებებს პირდაპირ ეთერში. თელ არა გამარჯობა და გისმენთ. გამარჯობა ელენე. მოდი დავიწყოთ თანმიმდევრობით, როდემდე შეიძლება ჩვენს დანაზოგებს, რომელსაც დამსაქმებლის და სახელმწიფოს 2% ემატება ზევიდან სარგებელი არ დაერიცხოს. საპენსიო სააგენტოში გვითხრეს, რომ მინიმუმ 2 თვე საინვესტიციო საბჭო ვერ დამტკიცდება, ანუ შესაბამისად ფონდში აკუმულირებული თანხების ინვესტირება ვერ მოხდება. ამის უფლება სააგენტოს არ აქვს. საინვესტიციო საბჭოს წევრების შესარჩევად საერთაშორისო კონკურსი უნდა გამოცხადდეს, რომელიც არაა ჯერ გამოცხადებული, შემდეგ 5 წელს შეარჩევს შესაბამისი კომისია პარლამენტის წევრების რამდენიმე მინისტრის და ეროვნული ბანკის წარმომადგენლის მონაწილეობით და დაამტკიცებს მერე უკვე პარლამენტი, მხოლოდ ამის შემდეგ გვეყოლება საინვესტიციო საბჭო. ანუ არც თუ მოკლე და მარტო პროცედურაზე ვსაუბრობთ იმის გათვალისწინებით, რომ ჯერ თავად ეს კომისიაც არ შემდგარა. დიახ, ელენე, როგორც დღეს ჩვენთან საუბარში პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ კაგიზოიძემ განაცხადა საინვესტიციო საბჭოს წევრები რომ 2 თვის ინტერვალში უნდა დამტკიცდეს, შემდეგ მათ უკვე საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტი უნდა შეიმუშაონ, რომელსაც ასევე პარლამენტის დამტკიცება სჭირდება და შესაბამისად კაგიზოიძე არ გამორიცხავს, რომ ფონდში აკუმულირებული თანხების ინვესტირება წლის მეორე ნახევრამდე ვერ დაიწყოს. აქედან გამომდინარე მილიონობით ლარი ანგარიშზე ისე რომ არიდოს დეპუტატი არც იმას გამორიცხავს, რომ შესაძლოა კანონში ცვლილებები შევიდეს, რომ მაგალითად ფასიან ქაღალდებში ინვესტირება მოხდეს ან ბანკებში დეპოზიტებზე დადონ ის თანხა, რომელიც ფონდშია უკვე თავმოყრილი ამ პერიოდის განმავლობაში მოიყვეს. შეიძლება ახლა კონსულტაციები როგორც სამორსო კომისია შეიკრიბება რა თქვა თუ ეს პროცესი დიდხანს გაიწელება შესაძლებ მივცეთ რაღაცა დისკრეცია ამ საკონკურსო კომისიამ მიიღოს ამ პარლამენტმა გააცხოვლება ამაზე ვიმსჯელებთ იმიტომ რომ ნახოთ ახლა რა თანხაზე შესაძლო მოგებაზე შეიძლება ვისაუბროთ თუ ჩაიდება სახაზნო ამდებულება ისე 2% 3% ნახოთ ახლა ეს ღირს თუ არა იმათ რომ ახალი კანონი მიიღოთ ამას და კავშირებით ამაზე ვიმსჯელებთ არ არის პრობლემა გვჭირდება სოფლიო კლასის ფინანსისტები, საინვესტიციო საქმის სპეციალისტები და მე მინდა წინასწარ დავაფიქსირო, რომ არ იყოს სრულმოვლენი, ამას დაჭირდება საკმაოდ გრძელვადიანი შერჩევის პროცესი, იმიტომ რომ ჩვენ დიდი პასუხისმგებლობით ვდგებით ამ თემას, რომ შევარჩიოთ ყველაზე კეთილსინდისიერი და ყველაზე პროფესიონალი ადამიანები ამ საქმისთვის. ამიტომ დენია ეს გრძელი ვადა. ალბათ ეხა დაჭირდება მინიმუმ 2 თვე იმას, რომ 3 თვე შესაძლებელია.
Kagizoidzem, Chuantan Sauber, she sits here at Quarum, Armasulabel, Helisuplebis, and Credence Hakmarisim, Sainformatio, Campania Satana Dod, Sruk of Piladarik, Nechatara Bulirats, Deputatma, Tauism Crips in a Sarchevno period, Taxna, Mumats, Gada Paraguala, Temada, Matchoris, Sapesio Reformats. Murrosobis, Evisgan Gans Hobbit, Meticritical of Gamircheva, Munebrevi, Europolis, Sakartos, Erterti Leader, Deputat Zurak Chiaberashuli, Missy Shepasevit, Istrom, Amdrom, the Sainvestitio Sapchom, Ara, the complex. Და თანხებს მინიმუმ ორი თვე სარგებელი ვერ დაერიცხება, კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ რეფორმა მომზადებლად დაიწყო. დაგროვებითი პენსიის რეფორმა, რაც ქართულმა ოცნებამ შემოიღო, არის თავისთავად ჩინაარსობრივად გაუაზრებელი და საზიანო ეხლაც და გრძელვადიანაც. Is Aridzleva Girsevusebet. Magram meori arilo tuton qoveldghiur sakmianobashi chven khedavt tuton daqebuli rogor opererebs sageto da rogor ari daukomplektebeli ise ro mas dres sainvestio sabchots ara qavs. Es tskhadat miutitebs ro reforma momzadebulits ki ariqo satanadot. Რაც ეხება ანალიტიკოსების შეფასებას, მაგალითად ფინანსისტი ვასილ რევიშული ზოგადად საპენსიო რეფორმას მხარს უჭერს და ფიქრობს, რომ თუ პროცესები სწორად წარიმართა, რეფორმა წარმატებული იქნება, მაგრამ პრობლემები შეიძლება შექმნას მისი აზრით საკითხის პოლიტიზირება. Რაც უფრო მეტი პოლიტიკური გავლენა იქნება ამ არაპოლიტიკურ თემასთან, მით უფრო დიდი ბევრი პრობლემა შეიძლება. Ეს უკვე პირველმა იჩინა თავი, რომ მიღებული იქნა ნაჩქარევი გადაწყვეტილება, ნაჩქარევად ფაცური შეიკრა საბჭო, დაკომპლექტდა ძალიან კარგი ადამიანებით, საბჭო კი არა, სააგენტო, თუმცა დაკომპლექტდა ძალიან კარგი ადამიანებით. Magram ფაქტიურად აცი უკვე რაღაცნაირად გაყინულია, თუ პროცესი არ დაწყებულა, შეიძლება მოხდეს ის, რომ წლის ბოლომდე ეს საბჭო ვერ დაკომპლექტდეს, ხო? Და უბრალოდ ფული რეალურად კი, ვთქვათ, ინახება, არცერთად დაიკარგება, თუმცა ამონაგებს ვერ წეს. Რადგან დანაზოგებს სარგებელი არ ერიცხება და საპენსიო სააგენტოსაც არ აქვს უფლება თუნდაც ბანკებში დეპოზიტზე განათავსოს მობილიზებული თანხა, უფრო სწორედ არიციან ეროვნული ბანკი მათ ჩაუთვლის თუ არა ამას ინვესტირება, რადგან ამის უფლება, გულისხმობა, ინვესტირების უფლება უშუალოდ სააგენტოს არ აქვს. მათ სებს ორი კვირის წინ მიმართეს შესაბამისი კითხვით, პასუხი ამდრომდე არ მიუღიათ, თუმცა ჩვენ ეროვნულ ბანკში დღეს გვითხრეს, რომ საპენსიო სააგენტო დღის ბოლომდე ალბათ მიიღებს პასუხს და თუ თანხმობა მიიღო, ანუ დადებითი პასუხი, მაშინ საპენსიო სააგენტო შეძლებს სარგებლიან ანგარიშზე გადაიტანოს უკვე აკუმულირებული თანხები, რომელიც გუშინდელი მდგომარეობით, როგორც უკვე ვთქვით, 41 მილიონ ლარს შეადგენდა. ელენე, ამ პასუხებს უკვე ორ შაბათიდან მოვისმენთ თელარა გელანტიას ვისმენდით ანალიტიკაში. ჩვენ ერთმანეთს უკვე გვიან საღამოს შევხვდებით და შევაჯამებთ და გავიგეთ ამ კვირის მანძილზე საქართველოს სპორტებზე საინტერესო ექსკლუზივებს გიმზადებთ. დიდი მადლობა, რომ გვიყურებთ.